სოფლიოში დაახლოებით მილიარდი კაცი მწეველია, ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი მესამე ზრდასრული პირი თამბაქოს ტყვია. მათი 80% კი განვითარებად და განუვითარებელ ქვეყნებში ცხოვრობს. სწორედ მათი მოსახლეობის ხარჯზე იზრდება გამუდმებით მწეველთა რიცხვი, რომელმაც მსოფლიო ბანკის პროგნოზით 2026 წლამდე შეიძლება 1,600,000,000 მიაღწიოს. თამბაქოს საწინააღმდეგო ეროვნული ცენტრის მონაცემებით საქართველო ევროპის ერთ-ერთ ყველაზე მწეველ სახელმწიფოდ ითვლება. ჩემი აზრით შეუძლებელია უკრა ძალიან გავრცელებულ სენსო თავი დავაქციოთ, იმიტომ რომ ფართო მასშტაბებზე გავიდა უკვე. სკოლა, სადაც თათია ფუტკარაძე სწავლობს, მოსწავლეთა 10% მწეველია. თანატოლებში სიგარეტის პოპულარობა და თამბაქოს მომხმარებელი ახალგაზრდების ზრდა აფიქრებინებს, რომ ტენდენცია ისეთი მზარდია, მოცემულობის შეცვლა შეუძლებელია. ასე არ ფიქრობენ მისი თანატოლები. ღონისძიების ერთობლიობაზე, რამაც შესაძლოა მწეველებს თამბაქოს მოხმარებაზე უარი ათქმევინოს, ან უბრალოდ დაეხმაროს დაანებონ თავი მოწევას, დღეს საჯაროდ ისაუბრეს. ჩემი ეს ადამიანს თავდაპირველად უნდა გააჩნდეს რაიმე სტიმული იმისათვის, რომ შეწყვიტოს მოწევა, მოტივაცია უნდა ჰქონდეს ნებისმიერი, ან მტკიცეს უნდა ჰქონდეს გადაწყვეტილი, თორე წინააღმდეგში შემთხვევაში ვერ დაანებებს თავს მოწევას. ან მაგალითად უნდა აიღოს რაიმე ჰობი, რაზეც ყურადღებას გადაიტანს და მოწევის სურვილი აღარ გაუჩნდება. მოწევას პროვოცირება შეიძლება გამოიწვიოს მეგობრებთან ერთად ყოფნა ბარში, ალკოჰოლის მიღება, ასე შემდეგ. ამიტომაც ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევამციროთ ეს სიტუაცია, რომელიც გვანდომებს მოწევას. ღონისძიებით ბათუმის ნომერ 1 საჯარო სკოლა აქციაში საქართველო თამბაქოს გარეშე ჩაერთო. მათ სხვადასხვა პრეზენტაცია წარმოადგინეს, მათ შორის სიგარეტის შემადგენლობაზე, საფრთხეებზე, რაც მის მოხმარებას მოსდევს და სხვა. ჩვენი დღევანდელი ეს პრეზენტაცია ერთგვარი შეხსენება იყო საზოგადოებისთვის, რომ სიგარეტი არის ძალიან ცუდი ჩვევა, მავნებელი ჩვევა და ჩვენ სკოლაშიც ბევრი მწეველია სამწუხაროდ, 10%-ია ბავშვების მწეველებიდან და ჩვენ კიდევ ერთხელ შევახსენეთ ხალხს, რომ სიგარეტი არის ჯანმრთელობაში ძალიან მავნებელი. კიდევ ჩვენ თანატოლებში, ანუ უმეტესობა ყველა ეწევა და ამიტომ ჩვენ პროდუქტში უნდა აიგნდალო 19 წლის სიგარეტის გაყიდვა მაღაზიებში, მაგრამ მაინც ეს პროგრამა ყველა თავისავში უნდა მოსწოს, ეს უნდა იყოს ინიციატივა მათთვის, რამე ახალი პროდუქტი მეთაი გეგმოს, რომ მისცეთ ინიციატივა და უფრო ხნეთ იმედი, რომ ამათ შეძლებენ მის ბავშვები, რომლებიც ეხლა ეწევიან. რა უპირატესობა აქვს ცხოვრებას თამბაქოს გარეშე, მოზარდებმა პრაქტიკული მაგალითიც აჩვენეს. როცა ეწევი, დიდი ენერგია, მართლა დიდი ენერგია, იმიტომ რომ ეხლა მე უკვე 9 წელი ეწევოდა. მართლა თუ ეხლა ყოფნის, ეხლაც ან ყოფნის ენერგია და სუნთქვაც და როცა ეხლა მაგალითად რომ ეწევოდე, არ ვიცი რას ვიზამ. ყავს ერთი ნაცნობი, რომელიც ეწევა და ძალიან არ მსიამოვნებს. ერთხელ შევეკითხე, რატო ეწევი? მე თქვა, რომ მასე მინდაო, მაგრამ და შევეკითხე კიდე ერთხელ. მაგრამ ეს ხომ შენს ჯანმრთელობას აუარესებს, ანუ აფუჭებს, თქვა და მე თქვა, სიკვდილი მინდა და იმიტომ. ვიცოდი, რომ ეს არაა სიმართლე, მაგრამ ძალიან წინდა. ეს ნახატი იმას ნიშნავს, რომ ეს ჯაჭვი, ამ ჯაჭვებით ადამიანი უფრო ახლოს არის სიკვდილთან. და ძალიან ძნელია ამის სატანა. თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღე ნომერ 1 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრთან ერთად აღნიშნეს. გარდა იმისა, რომ არასრულ წლოვნებზე, ასევე სკოლის მიმდებარედ გარკვეულ პერიმეტრზე თამბაქოს გაყიდვა აკრძალულია, ცენტრში ღონისძიებების აუცილებლობაზე საუბრობენ, რაც პრობლემის დასაძლევად უნდა გატარდეს. კანონ პროექტი არსებობს თამბაქოს კონტროლის 2003 წლიდან, მაგრამ ზოგადად არ სრულდება იმ რეგულაციებით, როგორც უნდა შესრულდეს. მაგრამ 2003 წელს დამტკიცდა სტრატეგიული გეგმა, რომელიც მიზნად ისახავს არსებული რეგულაციების გამკაცრებას და სხვადასხვა აქტივობას, რაც სავარაუდოდ 2018 წლის ბოლოსათვის უნდა დასრულდეს და ყველა აქტივობა თავისი თვლადი ინდიკატორით უნდა განისაზღვროს. პირველი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ მოხდეს ხელშეწყობა აქტიურ მწეველთათვის თამბაქოზე თავის დანებების მიზნით. ამისთვის იგეგმება, როგორც სამედიცინო პერსონალის ტრენინგები, აგრეთვე ჩამოიტვირთა მობილური აპლიკაცია. სტატისტიკური მონაცემებით თამბაქოს მავნეზე მოქმედებით მსოფლიოში ყოველწლიურად 6 მილიონი ადამიანი იღუპება, ანუ ერთი ადამიანი ყოველ 6 წამში. სპეციალისტების მტკიცებით, თუ ტენდენცია არ შეიცვალა, სიკვდილიანობის რიცხვი წელიწადში 8 მილიონს მიაღწევს. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენს ქვეყანაში ზრდასრული მოსახლეობის 30% მწეველია, საიდანაც 5% ქალია.